მთავრობამ დაზარალებული ოჯახებისთვის კომპენსაციის ოდენობა არა ერთიანი საზომით, არამედ კონკრეტული ოჯახის არალის მიხედვით უნდა განსაცხლოს, აცხადებს ედპ-ის ლიდერი გურამ ჩახვაძე. მთავრობის მიერ დახმარებისთვის გამიზნული თანხები მხოლოდ სიმბოლური ჟესტია, რომელიც ვერ უზრუნველყოფს გლეხური მეურნეობის ფეხზე დაყენებას. კერძოდ, რამდენიმე ათას ოჯახს სახელმწიფო ტოვებს საარსებო სახსრების გარეშე, რაც მხოლოდ დაუშვებელია, აღნიშნა ჩახვაძემ დღეს გამართულ ბრიფინგზე. ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელია 50 მილიონის გამოყება, გამოყოფა, იმიტომ რომ ეს არის მცირე თანხა და სრულიად არ შეესაბამისება იმ ზარალის ოდენობას, რომელიც მიიღო თითოეულმა ოჯახმა აი ამ სტიქიის შედეგად. ამიტომ ეროვნული დემოკრატიული პარტია მოითხოვს, რომ გაიზარდოს საბიუჯეტო თანხები და მთავრობა მიუდგეს თითოეულ ოჯახს თავისი გასაჭირის და მიხედვით.